აგენტოს ამ ანგარიშმა ფაქტობრივად გააბათილა ირაკლი კობახიძის არგუმენტები და მტკიცება, როდესაც თავდაპირველად დაიწყო მაღალ ფასებზე საუბარი, რომ შესაძლოა ყოფილიყო ფასების გამომწვევი მიზეზი შესაძლო კარტერული გარიგება, ანუ ხელოვნურად ხდებოდა კომპანიების გარიგების შედეგად პროდუქტებზე ფასების მატება. ამის საპირისპირო დაწერა კონკურენციის სააგენტომ, რომელმაც თქვა, რომ არ გამოიკვეთა ტენდენცია, რომ მაღაზიები თანხმებულად მოქმედებდნენ და შესაბამისად ეს იწვევდეს ფასის ზრდას. გამოიკვეთა ტენდენცია ამ შემთხვევაში საუბარი იყო ეგრეთ წოდებულ ქეშბექებზე მაღაზიის მხრიდან დაწესებულ გადასახადზე, რაც შესაძლოა ახდენდეს დიდ გავლენას ფასების ზრდაზე. კიდევ ერთი ტენდენცია, რაც ამ დოკუმენტში ჩანდა, იყო მაღაზიების რაოდენობა, სიმრავლე და კონკურენციის სააგენტოს დასკვნითაც ახალი მაღაზიის გახსნის წნეხი ყველაზე დიდ წილად მოდის დისტრიბუტორებზე, მათ უწევთ მაღალი გადასახადის გადახდა, რაც შესაბამისად საბოლოოდ ისევ მომხმარებლის ჯიბეზე აისახება და ახალი მაღაზიის გახსნის თუ გაძვირებული პროდუქტის ფასის გადახდა საბოლოოდ ისევ მომხმარებელს უწევს. ქსელური მარკეტის ერთ-ერთი წარმომადგენელი ჩვენთან განმარტავს, რომ ეგრეთ წოდებულ ქეშბექებშიც არ უნდა ხედავდეს სახელმწიფო პრობლემას, რადგან თუ არ იქნება ქეშბექის გადასახადი, მაშინ ფასნამატის გაზრდა მაინც მოუწევთ ქსელურ მაღაზიებს იმ ხარჯის ასანაზღაურებლად, რისი გაწევათ მათ თავად უწევთ. ვისაც მეტსაძლევენ რეტრობონუსს, ის სუპერმარკეტები უფრო მეტად ახერხებენ ფასების დაბლა დაწევას. იმიტომ რომ მაგალითად ხო, თუ დისტრიბუციამ მიაწოდა 10 ლარად პროდუქტი და რომელიმე ქსელს და რეტრობონუსი მისცა დაუშვათ 20%, ამ შემთხვევაში იმ ქსელს აქვს საშუალება ეს 20% რეტრობონუსი გამოიყენოს ფასის დაწევაში. ანუ 10 ლარიდან თუ მიცა დისტრიბუციამ ქსელს 2 ლარი რეტრობონუსი, შესაბამისად იმ ქსელს აქვს საშუალება, რომ 9 ლარად გაყიდოს ეს პროდუქტი, რომ კონკურენციის სააგენტოს დასკვნაში აღნიშნული ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ საქართველოში FMCG ბაზარზე, ანუ სწრაფად ბრუნვალე სამხმარებლო პროდუქტების ბაზარზე არის ძალიან დიდი კონკურენცია. კონკურენციის სააგენტომ კიდევ ერთხელ დაადასტურა ის პრობლემატური საკითხები, რაზეც წლების განმავლობაში ასოციაცია და მთლიანი სექტორი საუბრობდა და ყოველთვის აღნიშნავდით, რომ აღნიშნული ტიპის გადასახადი ეგრეთ წოდებული ქეშბექი იქნება ეს თუ ახალი მაღაზიის გახსნის აფასური თუ სხვა ნებისმიერი ტიპის, რომელიც დაწესებულია მარკეტის მიერ მიმწოდებისათვის, რა თქმა უნდა, ფასწარმოქმნაში თამაშობს ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს. მაგრამ აქ გვაქვს მეორე მოცემულობა ის, რომ მისაწოდებელ ფასში, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ტიპის ცვლილება ეგრეთ წოდებული ქეშბექის თუ სხვა ტიპის გადასახადის პროპორციულად აისახება, მაგრამ უკვე რითეილის მხარეს მოუწევს სხვა ტიპის აქტივობებით იმ ფინანსური შემოსავლის დაბალანსება, რომელსაც ის ღებულობდა სექტორიდან, იქნებოდა ეს ადგილობრივი მწარმოებელი თუ სადისტრიბუციო კომპანია. ნებისმიერ შემთხვევაში აღნიშნული გადასახადების რეგულირება თავის დადებით შედეგს გამოიწვევს მინიმუმ ფასის სტაბილურობის კუთხით. ეკონომისტების თქმით, თუ ქართული ოცნება პრინციპს გაჰყვება, ერთი უბანი, ერთი მაღაზია, რეალურად მიიღებენ საბჭოურ მეთოდს, როგორც იყო საბჭოთა კავშირის დროს, მცირე რაოდენობით მაღაზიები, რაც გამოიწვევს კოლაფს, რადგან იქნება და მოლოდინი შეიძლება იყოს არა ფასების გაიაფების, არამედ პროდუქტის დეფიციტის. ასეთი პროგნოზი აქვს ეკონომისტებს და თვლიან, რომ ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდის უდიდესი შეცდომა იქნება, თუ ქსელურ მარკეტებს მიუთითებენ ან რაიმე სახით შეიმუშავებენ კანონმდებლობას, რითიც აუკრძალავენ ახალი მაღაზიების გახსნას და ასევე მოელიან, რომ შესაძლოა გარკვეულ პროდუქტებზე ქართულმა ოცნებამ მიიღოს გადაწყვეტილება და ფასების ზედაზღვარი დააწესოს. ქეშბექი რეალურად არის ფასნამატი. ჩვენ ანგარიშიც ვნახეთ, რომ სადაც არის მაღალი ქეშბექი არის დაბალი ფასნამატი, სადაც არის დაბალი ქეშბექი მაღალი ფასნამატია. შესაბამისად, თუ ქეშბექის ინსტრუმენტის გაუქმება მოთხოვა ქართულმა ოცნებამ ბიზნესს, მაშინ უბრალოდ გააზრდის ის ფასნამატს და შესაბამისად პრობლემა იგივე დარჩება. ჩემი აზრით დილემური სიტუაციაა,
და ერთადერთი გამოსავალი რაც რჩება ქართულ ოცნებას იმ უნარებიდან გამომდინარე და იმ პოლიტიკიდან გამომდინარე რასაც ის ატარებს არის რომ დააწესოს ზედაზღვარი კონკრეტულ პროდუქტებზე და შესაბამისად ეს იქნება კატასტროფის დასაწყისი. აქაც ესეთი რაღაცა ქირურგიული ჩარევას ექნება ადგილი, განისაზღვრება მაღაზიების რაღაცა რაოდენობა უბნის მიხედვით და მივიღებთ რას, მივიღებთ საბჭოთა კავშირს, სადაც ჩვენ მქონდა კონკრეტულ უბანში კონკრეტული მაღაზიის რაოდენობა, ხშირად ერთი და გვექონდა კონკრეტული ფასების ჭერი კონკრეტულ პროდუქციაზე. და როგორ დამთავრდა საბჭოთა კავშირი, ყველას გვახსოვს, ეს იყო დეფიციტური ეკონომიკა, цаრიელი დახლები. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მაღალია, დაბალია, შეფარდებითია თუ ასე შემდეგ, უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ეს არის ბიზნეს მოდელი, როგორც ეს სისტემა და ღირებულებათა ჯაჭვი მუშაობს. ამიტომ ყველაზე ობიექტური იქნება შეფასდეს თითოეული მხარის ღირებულებათა ჯაჭვის მოთამაშე, იქნება დისტრიბუტორი თუ საცალო მევაჭრე. მოგება ზარალი, ინახოს სად არის შემოსავალი გადაფარული ხარჯებში და რა რჩება მოგება რიტეილერს, რა ხდება დისტრიბუციის მხარეს და შესაბამისად გაანალიზდეს არის თუ ესეთი ტიპის ხარჯი, რომელიც პირობითად დისტრიბუტორს მოუხსნით, მაგრამ რიტეილერი შეიძლება ვერ მივყვები იმ ლოგიკაში, რომ დაუშვათ ახალი გახსნილი მაღაზიები არის დაუშვათ ტვირთი. ეს არის განვითარების პერსპექტივა და არა ტვირთი. რას იზამს ქართული ოცნება გააუქმეს ეგრეთ წოდებულ ქეშბექებს და აწესებს კონკრეტულ პროდუქტებზე ფასის ზედაზღვარს, მოუწოდებს მაღაზიებს, რომ თავი შეიკავონ უფრო მეტი მარკეტების გახსნისგან. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება აქვს ახლა კობახიძის გუნდს მისაღები და წესით პროცესები აპრილის ბოლომდე დასრულდება.